სხვადასხვა კაი სიტყვა, სინდისი ბერძნული სიტყვა და ქართულში არ არის. მისი რუსული თარგმანი მოგვეპოვება რუსულში, ინგლისურშიც არის, რუსულშიც არის. ქართულში არ აქვს ამის ადეკვატური თარგმანი შესატყვისი და შემოვიდა ბერძნული და გაბატონდა სინდისი. ესე ქართულ სინდისი არ ქონია. არც ნამუსი არ ქონია ქართულს, იმიტომ რომ ქართული სიტყვა ნამუსი არ არის. ესპარსული არის, არაბულ სპარსული. ეს არის ნამუსი. ხდებით და ეს ჩვენთან დამკვიდა როგორც ქართული, მაგრამ არ არის ქართული. სინდისუს ბერძნულის ორი სიტყვა არის სინდისუს. რუსულ ენაში ნახეთ, უფრო მდიდარი ენა რო არის აქიდან ჩანს და ამით შეურაცხყოფას კი არ ვაყენებთ რომელიმე ენებს. ენა როცა ღმერთს შორდება, სუღარიბდება. როცა ღმერთს უახლოვდება, ასე თუ ისე დიდდება და როცა შორდება, მერე ბინძურდება. დღეს რუსული ენა თანდათან გაბინძურების გზას დაადგა რო იცოდეთ. თავდაპირველად ესე არ იყო და მითუმეტეს ახლა ის ენები რომლებიც უკვე უფრო უახლოვდებოდა ღმერთს გამიგეთ და ამ ენაზეა დაწერილი ბიბლია, ხო? ღმერთის მითითებებით ჩაიწერა ძველი და ახალი თქმა ივრიტი, არამეული, ბერძნულ ენაც. და სოვ ისტ მოიაზრებს ორს, ორ პიროვნებას, ადამიანს და ღმერთს. სინდისუს ქართულად არის რო თარგმნი ეს სიტყვა, აკაც სინ სინემა, ნახეთ, სინ მოძრავი, სინ ოპტიკური. ესე იგი, მოიაზრება ორი პიროვნება. ესე იგი, ღმერთი და ადამიანი და სინდისი ეს ისეთი რაღაცა მექანიზმია, რომელიც შენ გელაპარაკება ღმერთი შენ ჩადენილი საქმეს აქციელზე, რომ ეს არასწორია. მონაწილეობა სტოჟე ზნაიში რუსულად რო თარგმნო, ქართულად ვერ იპოვე თარგმანი. ესე იგი, სინდისის თარგმანი არის ტოჟე ზნაიში. ესე იგი, მეც ვიცი. ეს რას ნიშნავს? ღმერთი გეუბნება დააშავე. ხო, დავაშავე. მეც ვიცი. მეც ვიცი და აი ეს არის მონანიობა. აი ახლა უსინდისობას როცა ვიზახით, ეს სინდისი არის, მაგრამ მოჩლუნგებულია. ეს უმოქმედო თარის. აი როცა ვიზახით უსინდისო. შენ კავშირი არა გაქვს ღმერთთან. ხედავთ? აი ნახეთ, ღმერთმა ისე შექმნა ადამიანი, რომ ეს გამოაყოლა და ამას უწევს სატანა. ჩვენ თითოეულ ჩვენთაგან მე ეს უნდა ვიცოდეთ,